იგი არის დიდებული დრაკონი. დრაკონი მორიელთან როგორ არის? როგორ არიან დრაკონი და მორიელი ერთად? ძალიან ისეთი ბომბა კომბინაცია ნამდვილად. ცუდი არაფერი არ თქვა ჩვენი არა, არა. ცუდი არაფერი არ თქვა. არა, ძალიან კარგი ლიდერები არიან, ძალიან კარგი მმართველები გამოდიან დრაკონები, აბა რა. აი, დრაკონი არის ერთადერთი ნიშანი, რომელიც არის მისტიური, მითოლოგიური, ანუ დრაკონი ხო არ არსებობს ახლა, ძაღლიც არსებობს იქ, ტახიც არსებობს, ხო, ფიზიკურ პლანზე, მაგრამ დრაკონი არ არსებობს, ანუ მითოლოგიურია, მისტიურია. რას ნიშნავს ახლა ეს? ზოგადად ითვლება, რომ დრაკონი აერთიანებს როგორც ზეციურ სამყაროს, ასევე მატერიალურს. ამიტომ ორივე მხარეს კარგად გამოსდით ხოლმე განვითარება. ანუ შეუძლიათ, რომ როგორც სულიერად განვითარდნენ, ამავდროულად მატერიალურ პლანზეც მოიკიდონ ფეხი მარტივად. არიან ძალიან ამბიციურები, მაგრამ აი აქვთ აი საოცრად კეთილი გული. აი მართლა, აი ძალიან ხელგაშლილები არიან დრაკონები და აი სხვას აუცილებლად დაეხმარებიან, ეგ აქვთ. მაგრამ ვერ იტანენ შენიშვნას, რომ აძლევენ მათ. აი მაგაზე შეიძლება, რომ აი ძალიან ასე ვთქვათ, აფეთქდნენ, აბა რა, ცეცხლი გამოუსვათ. აღარ ამოვიღებ. ეს მნიშვნელოვანია, კი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ძალიან შემოქმედებითები არიან და ესე იგი ლიდერები არიან ბუნებით.